ბავშვობიდანვეო გრიგოლ ხანძთელი როგორც სამუელ წინასწარმეტყველი ისევე იყო შეწირულიო ღვთისათვის დედისაგან თვისისა და იზრდებოდა მარხვასა შიდა ამაზეც ვისაუბრეთ ისევე როგორც იოანე ნათლისმცემელი ჩვენ ვიცით იოანე ნათლისმცემელი ესე იგი განსაკუთრებული სიმკაცრით მარხულობდა იმდენად რომ ქრისტეს მტრები და იოანე ნათლისმცემლის მტრები იოანეს განიკითხავდნენ ხოლმე ეგ როგორ შეიძლება წინასწარმეტყველი და წმინდა ადამიანი იყოს არც ჭამს და არც სვავს და ქრისტეზე ამბობდნენ როგორ შეიძლება ეგ წინასწარმეტყველი იყოსო როცა სულ ჭამს და სულ სვავს ესე იგი აი როცა ადამიანს არ უყვარს მეორე ადამიანი ხო რაღაც ნაკს აუცილებლად უპოვის მას თურმე ქრისტე სულ ჭამდა და სვავდა და იოანე ნათლისმცემელი არ ჭამდა და არ სვავდა ისეთი მომარხულე იყო რომ როდესაც იოანე ნათლისმცემელი გამოდის პირველად იორდანეს უდაბნოში და ქადაგება შეეძლო დაეწყო 30 წლის ასაკში როგორც ეს ქრისტეს შემთხვევაშიც მოხდა ის თავდაპირველად ადამიანი კი არ ეგონათ არამედ ანგელოზი ეგონათ და ზოგიერთს თვითონ იოანე ნათლისმცემელი ეგონათ ის მესია რომელსაც ებრაელი საუკუნეების განმავლობაში ელოდებოდა მარხვასაშინა იზრდებოდაო მსგავსად წინამორბედისა იგულისხმება იოანე ნათლისმცემლის მსგავსად რადგან ბავშვობიდანვეო ღვინო და ხორცი არა შეხდა პირსა მისსაო ანუ არ უგემიაო არც ღვინო არც ხორცი ისე განულო მთელი თავისი წუთისოფელი აქ შეიძლება ეხლა ზოგიერთ ადამიანს გაუჩნდეს შეკითხვა კი მაგრამ რა ქრისტიანული თვალსაზრისით ღვინის დალევა აკრძალულია განა პირველი სასწაული რაც ქრისტე ღმერთმა აღასრულა რაც იყო ნიშანი იმისა რომ მისი ამქვეყნიური მისიის აღსრულება დაიწყო ეს გალილეის კანაში არ მოხდა სვიმონ კანანელის ქორწილში როცა წყალი ღვინოდ გადააქცია და განა მწვერვალი ყოველგვარი საიდუმლოსი ზიარების საიდუმლოება ღვინოსთან არ არის დაკავშირებული როდესაც თავისი სისხლის საიდუმლოს ერობაზე გადააქცია თავის ყოვლადწმინდა სისხლი. განა ძველი აღთმის წიგნებში სხვადასხვა ადგილას არ არის ნათქვამი რომ ნუდალებ დასათრობად რამე თუ სმაში აღვირახსნილობა არის. ღმერთი იმას კი არ გვასწავლის რომ არ დალიო ღვინო არამედ გვასწავლის რომ დალიე მაგრამ არ დათვრე. სვი მაგრამ არა დასათრობა. რატომ? იმიტომ რომ სმაში აღვირახსნილობა არის და სხვა ადგილას არის ნათქვამი ნუ დათვრებით ღვინითა აღივსენით სულით ანუ სული წმინდის მადლით აღივსე იმიტომ რომ თუ ადამიანი თვრება არაზომიერად სვავს სული წმინდის მადლი განეშორება მას განეშორება რა ღმერთს ადამიანი უახლოვდება ღმერთისა და თვითოული ჩვენთაგანის საერთო მტერს ეშმის მასადამე ძალიან მძიმე ცოდვაა როდესაც ადამიანი სვავს და თვრება და ჩვენ და სამწუხაროდ აი ჩემი ახალგაზრდობიდან მახსოვს რომ ესე იგი ქართველი მამაკაცები ტრაბახობდნენ ხოლმე როგორ დათვრენ რამდენი დალიეს აი რამხელა ყანწები იყო და ასე შემდეგ ეს ცუდი და მავნე ჩვეულება რასაც ბორო ჩვეულება ქვია მე მგონი ნელ-ნელა დავიწყებას ეძლევა მე რამდენადაც ვიცი და თითოეული ჩვენთაგანი აი აქ ვინც ვძანდებით მამაკაცები შესაძლოა ქალებსაც ქონიათ მსგავსი რა თქმა უნდა ჩვენ არ ქონდა ისეთი აღზრდა როგორც გრიგოლ ხანძთელს ქონდა რომელიც ნერსე ერისთავის დიდი ნერსე ერისთავის ოჯახში იზრდებოდა წარჩინებული დედმამის შვილები იყვნენ და ზრდიდა თავისი მამი და ბავშვობიდანვე ჩვენ მარხვით არ ვზდიდნენ როგორც გრიგოლ ხანძთელს ჩვენ ასე ვთქვათ მე-11 ჟამის მუშაკები ვართ რომლებიც გვიან შეუდექით ქრისტიანულ ცხოვრებას და ბუნებრივია ჩვენთვის ძალიან ძნელია იმავე ჩვეულებების მოცილება და მოკვეთა არა ჩვენთვის ერთგვარად ბუნებრივად იქცა ისეთივე ბუნებრივია მრავალი ჩვენი ცოდვითი მიდრეკილება ცოდვიანი სურვილები და მათი განხორციელება როგორც სუნთქვა როგორც სიარული დაჯდომა ადგომა დაძინება და როცა პავლე მოციქული გვეუბნება რომ მოიკვეთეთ თქვენი ასოებიო თქვენი
ესე იგი სხეულის ნაწილები, მე ჩამოთვლის გემოთ მოყარება ვთქვათ, გემოთ მოყარებასთან ერთად ჩვენ უნდა ვიგულისხმოთ აი სასატკბილობა, მაგალითად მარხვაში ეს ისეთი ცოდვა, რომელიც ყველა ადამიანს აქვს. სამარხო საჭმელს ჭამს და ბოროტი როგორ ატყუებს. იხანგრძლივებს ამ საჭმლის ჭამას თუ გემრიელია, რათა მისმა სასამ იგრძნოს რამდენად ტკბილ რამეს მიითმევს. ნაყროვანება, ანუ ზედმეტი ჭამა, რაც ჩვეულებრივი მოვლენაა დღევანდელი ადამიანებისთვის, მთელი დღე არ ჭამენ, მერე სახლში მიდიან და ჭამენ მაძღრისად, რაც აგრეთვე ცოდვაა. და როცა გვეუბნება მოიკვეთეთ თქვენი ასოებიო და ჩამოთვლის სხვადასხვა ცოდვებს, სიძვა, გულშევა, განკითხვა და ასე შემდეგ, ნებისმიერი ცოდვა შეგვიძლია ვიგულისხმოთ, იქ სხვა ჩამონათვალი აქვს პავლე მოციქულს, რატო ამოს მოიკვეთეთ ასოებიო, აი როგორი მტკივნეულიც არის ჩვენთვის სხეულის ნაწილების მოჭრა და მოკვეთა, ხო სასიძვლებაა, ხელი რომ მოგაჭრან, ან ფეხი მოგაჭრან, ხო, ან ყური მოგაჭრან, ესეთივე მტკივნეულია დღევანდელი, აი ჩვენი თანამედროვე ეპოქაში ცხოვრები ადამიანებისათვის ცოდვები მოიკვეთო, ცოდვები მოიძულო. ამიტომ გვიჭირს ჩვენ ცოდვებთან განშორება. ამიტომა წლების განმავლობაში დადიან ადამიანები და ერთსა და იმავე ცოდვებს ინანიებენ. რატომ? იმიტომ რომ იმ ცოდვის მონებად რჩებიან, არ შეუძლიათ ამ ცოდვების მოკვეთა. არადა დიდი ჟულის კანონში წერია, რომ ადამიანი თუ ხანგრძლივად იმყოფება ეგრეთ წოდებულ, როგორც აი ადამიანები უწოდებენ ხოლმე, რო შეიმსუბუქონ თავიანთი სულიერი მდგომარეობა, რომ ცოდვაში ცხოვრობენ. თუ ადამიანები განუწყვეტლივ ერთსა და იმავე ცოდვებში იმყოფებიან, ეს ცოდვები მათთვის მომაკვდინებელ ცოდვად ითვლება. რატომ? იმიტომ რომ უკვე ორგანული ხდება შენთვის ის ცოდვა და თუ ადამიანი გარდაიცვლება, ამ ცოდვებს იმხელა ძალა აქვს, რომ შეუძლია წარსაწყვეტელში, მარადიულ სატანჯველში წაიყვანოს. რა თქმა უნდა, ესე იგი, კიდევ ერთხელ მინდა დაუბრუნდეთ ამ თემას, ეს მნიშვნელოვანი თემა, იმიტომ რომ ჩემთვის პირადად უკითხავთ, რომ აი გრიგოლ ხანძთელი ღვინოს არ სვავდა, ესე იგი, ღვინო საერთოდ არ უნდა დაილიოსო. მეორე ამბობს, თქვა, აბა ღმერთმა რატომ დაუშვა, რომ ადამიანებს ყურძენია და მერე ყურძნიდან ღვინო დაეყენებინათ. ქორწილში რატოა იმ ქორწილში მიდის ქრისტე, სადაც ღვინო გაუთავდათ და იმას კი არ ეუბნება, რომ ღვინო არ უნდა დალიოთ, არამედ წყალს გადააქცევს ღვინოთ. ხო? და ბოლოს არა ატმის წვენს, არა ვაშლის წვენს, არამედ ღვინის წვენს, ასე ვთქვათ, ღვინოს გადააქცევს თავის ყოვლადწმინდა სისხლად. გარდაარსება, გარდაქმნა, გარდაქცევა, ასე ვთქვათ, ხდება ღვინოთ. მასალამე როდესაც ერთმანეთთან წინააღმდეგობაში ეს არ არის, დიდი ჟულის კანონში აი ესეთი საოცარი რამ წერია, წმინდა მამათა მიერ არის სული წმინდის დაგონებით დადგენილი. თუ სასულიერო პირი უარს ამბობს ღვინის დალევაზე, ნახეთ რა საოცარი რამ წერია. არა თავშეკავების გამო, არამედ ზიზღის გამო, აი ზულს ღვინო. გააყენებულ იქნას მღვდლობიდან და ეკლესიიდან. დავით წინასწარმეტყველი გამახსენდა ერთ-ერთ ფსალმოში ამბობს, ღვინო ახარებს გულსა კაცისასო. სვი ღვინო სულის სალხინებლად, რადგან ღვინო ახარებს გულსა კაცისასო. ოღონდ ნუ დალევ დასათრობა. რამე თუ სმაში აღვირაცნილობა არის. გრიგოლ ხანძთელი იმას კი არ ამბობს, რომ მე ღვინო მეზიზღებო. ეზიარებოდნენ ხო ხშირად და ღვინო მუდმივად ჰქონდათ მათ. გრიგოლ ხანძთელი და სხვა ბერები შესაძლოა სვავდნენ ღვინოს. და დარწმუნებული ვარ, სვავდნენ წითელ ღვინოს, მიირთმევდნენ ალბათ შაბათ კვირას. არამედ აქ საუბარია თავშეკავებს. გრიგოლ ხანძთელმა ბავშვობიდანვე მიაჩვენეს და როდესაც ასე ვთქვათ, ასაკში შევიდა, თვითონვე თქვა თავისინებიდან გამომდინარე უარი ღვინის მასზე. აი მაგალითად მე ვიცნობ ჩვენი თანამედროვეებიდან ერთ-ერთ მეცნიერს, მაგალითად როსტომ ჩხეიძეს, რომელიც საერთოდ არ სვავს სასმელს. ეს მისი ნებიდან გამომდინარე, არა იმის გამო, რომ ღვინო წყეს, ან რაღაც ტკივილებს აყენებს. მაგ გადაწყვიტა, რომ არ დალიოს ღვინო, არა იმიტომ, რომ ეზიზღება, იცის მისი ფასი. არამედ თავს იკავებს მისგან, ის ფიქრობს, რომ ბევრ დროს დააკარგვინებს ღვინოსთან ურთიერთობა. რაც ბევრი ქართველის ცხოვრებაში ხდება.
სამწუხაროდ. და ღვინო რომ კურთხეულია უფლის მიერ როგორც ძველი ისე ახალი აღთქმიდან არაერთად ილას ჩანს. აი მაგალითად თავის მოწაფეს ტიტეს პავლე მოციქული ეუბნება რომ შენ უკვე შეგიძლია კუჭი აწუხებდა კუჭის წყლული ხონდა ალბათ შეგიძლია უკვე ღვინო იხმიო როგორც წამალი იგულისხმება ანუ მიიღე მცირე რაოდენობით ღვინო ესე იგი ღვინო წამალია თუ მას ზომიერად მოიხმა მაგრამ თუ ის ზედმეტად დალევ დათვრები ისენთვის უკვე მავნებელი ხდება და არაერთი ცოტვა კიდევ ერთხელ გავიმეორებთ აი აქ ვინცა ვართ ვისაც ჩაგვიდენია მხოლოდ და მხოლოდ სიმთვრალეში და რომ არანაირი ცოდვა არ ჩაიდინო შენ დათვერი უკვე შესწოდე იმიტომ რომ უფლის მცნება დაარღვე ნუ დალევ დასათვრე სხვათა შორის ნოე ერთადერთი მართალი ადამიანი ვინც ღვთის წინაშე ვიდოდა პირველი კულტურა ასე ვთქვათ რაც მან მოიყვანა დაამუშავა ვენახი გააშენა მერე ღვინო დააყენა მან არ იცოდა ღვინის დამათრობელი თვისება რომ სოდნოდა ნოეს რა დამათრობელი თვისება ჰქონდა ღვინოს მაშინ იმ ცოდვაში არ ჩავარდებოდა რომელშიც ის ჩავარდა წარმოიდგინეთ ნოე ერთადერთი მართალი კაცი მთელს დედამიწაზე რომელსაც ღმერთი ახსოვდა რომელიც როგორც ბიბლიაში წერია ღვთის წინაშე ვიდოდა აყენებს ღვინოს რამდენი იმუშავა ხო იშრობა იმუშაკა მისი დამათრობელი თვისება არ იცოდა რა დალია ზედმეტი ეს მერე აღმოაჩინა რომ ზედმეტი იყო როცა უკვე შესწოდა და თავისი კარვის წინ შიშველი დაწვა და სირცხვილში ჩავარდა შვილების წინაშე და მე რა მოხდა ეს ისტორია ამ შემთხვევაში ჩვენთვის უკვე საინტერესო არ არის წარმოიდგინეთ როცა მთელი დედამიწა სოდავდა ერთადერთი კაცი ვინც არ სოდავდა იყო ნოე მის გამო გადარჩა კაცობრიობა ნოეს მეშვეობით უნდა მომხდარიყო ადამიანთა მოდგმის განახლება და შესწოდა მაშინ როცა ცოდვილი ადამიანები აღარ იყვნენ და რამდენად ძნელი იყო ნოესთვის მართალი ყოფილიყო აი თქვენს გიჭირთ ხო ცხოვრება მეტრაკლებად ყველანი ქრისტიანული ეკლესიური ცხოვრებით ცხოვრობ ვცდილობ ღვთის მცნებები დავიცვათ ღვთის ნებას მივყვეთ ღვთის ნებისადმი რაც მის მცნებებში და მის მოძღვრებაშია გამოხატული დაუჯეროთ და ვის უნდა დაუჯეროთ თუ არა ჩვენს უფალსა და მაცხოვარს იესო ქრისტეს რომელიც გვასწავლის როგორ უნდა გადავრჩეთ როგორ უნდა ვიცხოვროთ რომ გადავრჩეთ როგორ უნდა ვიაროთ ამ წუთის სოფელში ამ დროებით წარმავალ და ხსნად წუთის სოფელში ისე რომ სულის ცხონებას მივახციოთ სიწმინდეს მივახციოთ როცა ვეცემით ცოდვით ვინანიებთ ავსდგებით ამ ცოდვებიდან სინანულით რამდენად ძნელია არაქრისტიან ადამიანებს შორის ცხოვრება ასეთი შეიძლება იყოს ოჯახი აი როგორც უფალი ამბობს ჩემი მტრები ჩემი შინაურები არიან შეიძლება იყოს ქმარი შეიძლება იყოს შვილები რომლებიც შესაძლოა აბუჩათაც კი გიგდებდნენ შენ რომ ქრისტიანი ხარ და განა ქრისტე არ ამბობს მე თუ მდევნიდნენ თქვენს დევნა გექნებათო როცა ადამიანი ქრისტეს შეუდგება ის უკვე დევნილია ამ წუთის სოფელში შეიძლება ისე ფიზიკურად ცეცხლი და მახვილი ჯერ არ იდევნებიან თუმცა წმინდა მამები წინასწარმეტყველებენ რომ დადგება ჟამი როდესაც სოფლიო ომი გამოცხადდება მართლმადიდებლების წინააღმდეგ როცა ცრუ მესია გაბატონდება დედამიწაზე მაგრამ მეტნაკლებად ქრისტიანი ეკლესიური ადამიანი შეიცნობს რამდენად მძიმეა ზიდო ის ჯვარი რომელსაც ქრისტეს ჯვარი ჰქვია ასეთები შეიძლება იყვნენ შენს გარემოცვაში სამსახურში ის იდეალები ის მისწრაფებები ის ორიენტირები რასაც ჩვენ ქრისტე გვასწავლის სრულ წინააღმდეგობაში მოდის იმ იდეალებთან იმ ორიენტირებთან იმ მისწრაფებებთან იმ მოთხოვნებთან და მოთხოვნილებებთან რასაც ეს წუთის სოფელი უყენებს ჩვენს გარშემო მყოფ ადამიანებს და ასეთები უფრო ბევრი არიან ქრისტიანულ ეკლესიური წესით ცხოვრები ადამიანები არიან მცირედნი როგორც უფალი ამბობს მე რომ მოვალ დედამიწაზე განა რწმენა კიდევ იქნებაო ანუ ჭეშმარიტი რწმენა ცოცხალი რწმენა როდესაც გწამს რომ ქრისტე ღმერთი ჭეშმარიტად არსებობს და რწმენის მიხედვით ცხოვრობ ბევრს წამს რომ ქრისტე არსებობს ქრისტე ჭეშმარიტად ღმერთია ყოველთაზე და როგორც პავლე მოციქული ამბობს მაგრამ ცხოვრობს ქრისტეს საწინააღმდეგო
ასეთი რწმენა და ამაზე დიდი რწმენა ჩვენ ამაზე ვისაუბრებ, დაცემულ სულებსაც აქვთ, დემონებს. მათ სწამთ რომ ღმერთი არსებობს, მაგრამ ღვთისთან წინააღმდეგოდ ცხოვრობენ. მათ არ აქვთ სიყვარული და სინანული არც ღვთისა და არც ადამიანების მიმართ. ესე იგი, ნოემ ღვთისმკურთხეული ღვინო მოიწია, მაგრამ სამწუხაროდ არა შეგნებულად, არამედ შეუგნებლად ცოდვაში ჩავარდა. ეხლა გავიხსენოთ, ეხლა ამ თემაზე რატო ვამახვილებ, იცით ყურადღებას? იმიტომ რომ აი ამ ფრაზასთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ესეთი გაუგებრობანი არსებობს, რომ ჩვენ გვიყვარს ხოლმე ერთი უკიდურესობიდან მეორე უკიდურესობაში გადავარდა, რომ აი გრიგოლ ხანძთელს უნდა მივბაძოთ. რა თქმა უნდა მივბაძოთ. თუ შეგიძლია, თავი შეიკავე, მაგრამ თუ არ შეგიძლია, ღმერთი არ გიგზალავს, რომ არ მიიღო ღვინო, როგორც წამალი. მაგრამ ის გეუბნება, ნუ დალევ დასათვალად. ხოლო რაც შეეხება იმას, ვინც დაბალი კლერიკალები არიან, ანუ დაბალი ხარისხის სასულიერო პირები და საერო პირები, რომლებიც აგრეთვე ზიზღისა და არათავშეკავების გამო უარს ამბობენ, ღვინო მიიღო და განსაკუთრებით სადღესასწაულო დღეებში, ეს ადამიანები უნდა განეყენენ ზიარებიდან. ანუ ზიარებაზე არ უშვებდნენ. წარმოგიდგენიათ თქვენ. ამდენად მნიშვნელოვანია. ეს იმიტომ რომ ეს სასმელი არის ღვთისმკურთხეული სასმელი, გამორჩეული სასმელი და შემთხვევითი არ არის, რომ ძველი აღთქმის შეულ ერში ორი ყველაზე ძვირფასი და უმნიშვნელოვანესი პროდუქტი, ისევე როგორც ჩვენთან, რაც საქართველოშია, ოდითგანვე იყო პური და ღვინო. ჩვენთანაც არის ყოველთვის პური და ღვინო და ის უდიდესი საიდუმლოება, რაც უფალმა აღასრულა საიდუმლოს ერობაზე, სწორედ ამ ორ პროდუქტთან არის დაკავშირებული პურთან და ღვინოსთან, როცა პური და ღვინო თავის სისხლად და თავის ხორცად, ანუ სხეულად გარდასახა, როცა მიმართა მოციქულებს და უთხრა, მიიღეთ და ჭამეთ, ეს ჩემი სხეულია. მიიღეთ და სვით, ეს არის სისხლი ჩემი ახალი აღთქმისა თქვენთვის და მრავალთათვის დათხეული. ასე კი არ ეუბნება ეს ღვინოა და მივთვით. ის როცა აკურთხებს, სულიწმინდის მადლით გარდაისახება ქრისტეს სისხლად, ისევე როგორც პური მის სხეულად. შემდეგ გადავალთ იმ ღირსებებზე, რითაც გამორჩეული იყო ჩვენი უძვირფასესი წმინდანი, უსაყვარლესი წმინდანი გრიგოლ ხანძთელი. ამაზე ჩვენ ვისაუბრეთ, როგორც აღნიშნეთ, ეს ჩვენი ახალგაზრდებისთვის მნიშვნელოვანი იქნება, რომ გულისხმიერება სწავლისა განსაკვირვებელი იყო ფრიად, ძალიან სწრაფად დაისწავლაო დავითი და ხმითა სასწავლელი სწავლად საეკლესიო, სამოძღვრო, აი აქ არის მნიშვნელოვანი რამ, ქართულსა ენასა შინა ყოველი დაისწავლა და წიგნობრობა ეცა ისწავლა მრავალთა ენათაი და საღვთო წიგნი ზეპირად მოიწუართნა. რამაგრად არის ნათქვა. ჩვენ აქ უნდა დავუკვირდეთ ერთ მნიშვნელოვან საკითხს, რაც დღევანდელი ქართველებისთვის განსაკუთრებულად საჭიროა და აქტუალურია. ესე იგი, ჩინებული მშობლები ყავდა, აღიზრდებოდნენ ერთსეერის თავის კარზე, იშვილეს, ასე ვთქვათ, შვილობილი გახდა მათი. ნახეთ, ჯერ უცხო ენებს კი არ ასწავლია გრიგოლ ხანძთელს. მაშინ გრიგოლ ხანძთელი კი ახალ გვეყოლებოდა. ჯერ ასწავლიან ქართულ ენას. ქართულ ენაზე, რაც კი საღვთისმეტყველო ლიტერატურა იყო და როგორც აქედან ხვდებით, უკვე დიდი საღვთისმეტყველო ლიტერატურა იყო, ასწავლიდნენ ყველაფერს ქართულად. როდესაც შეისწავლა ეს ესე იგი საღვთისმეტყველო ლიტერატურა, წიგნობრობა ქართული, რაც კი იპოვებოდა ქრისტეს მოძღვრება ქართულ ენაზე, უნდა ვიგულისხმოთ, რომ წმინდა წერილს კითხულობდა დავითის ფსალმუნები 150-151 ფსალმუნი ზეპირად ისწავლა, ამავე დროს საეკლესიო გალობა ისწავლა და რა თქმა უნდა იგულისხმება, რომ ქართულ ენაზე ისწავლა და ყოველივე როცა დაისწავლაო, რაც ქართულ ენაზე არსებობდა, წიგნობრობა ისწავლა მრავალთა ენათაი და საღვთონი წიგნი ზეპირით მოიწუართდა. და არა მარტო ეს, დავუბრუნდებით ამ თემას,
ხოლო სიბრძნე იგი ამის სოფლისა ფილოსოფოსთა ისწავლა კეთილად, რომელი პოვის სიტყვა კეთილი შეიწყნარის ხოლო ჯერკვალი განაგვა. არა მარტო საღვთისმეტყველო ლიტერატურას კითხულობდა, არამედ რაც კი არსებობდა წარმართული ლიტერატურა. უნდა ვიგულისხმოთ არა მარტო ღვთისმეტყველება, წარმართული ფილოსოფია, ლიტერატურა, წერლები, მათი ნაწარმოებები, მაგრამ ნახეთ როგორ სწავლობდა, როგორი აღმზრდელები ყავდა, რაც საღვთო სწავლების სულ შეესატყვისებოდა, ამას იღებდა. იმახსოვრებდა. მაგრამ რაც ჯერკვალი იყო, ანუ ეწინააღმდეგებოდა საღვთო სწავლებას, ქრისტიანულ მოძღვრებას, იმას განაგდებდა და უგულებელყოფდა. აქ ჩვენთვის რა არის მნიშვნელოვანი, რომ ჩვენ ამავე დროს უნდა შევისწავლოთ და აკადემიები, როდესაც იყო ძველ საქართველოში, რა თქმა უნდა, ისინი აკადემიებში ისწავლებოდა წარმართული ფილოსოფია. სწორედ აი ამ კუთხით ისწავლებოდა, რაც სასარგებლო იყო, იმას იღებდნენ, რაც ჯერკვალი იყო, ანუ უსარგებლო იყო, არასაჭირო და ჩვენი სულის ცხოვრებისათვის სრულიად გამოუსადეგარი, იმას განაგდებდნენ. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი აქ პირადად ჩემთვის, როგორც ქართველი ადამიანისათვის, არის ჩემო ძვირფასებო ის და გახლავთ ის, რომ ქართულ ენაზე ასწავლიდნენ ჯერ მას და მე ჩვენ ნახავთ, რომ ქართული ენა რამდენად მნიშვნელოვანია იმ დიადი სახელმწიფოს შექმნისათვის, რომელსაც ხედავდა გრიგოლ ხანძთელი, როგორი საქართველო უნდა აეშენებინა და როგორ საქართველოს უყრიდა საფუძველს ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ქვაკუთხედი და ფუნდამენტი უნდა ყოფილიყო მშობლიური ენა, ქართული ენა, არა რომელიმე უცხო ენა, მაშინ საერთაშორისო ენა იყო ბერძნული ენა, ხო? არამედ უნდა ყოფილიყო ქართული ენა. სხვათა შორის პავლე მოციქული ესეთ საოცარ რამეს ამბობს. ღმერთმაო ერთი სისხლისგანო, ანუ ერთი ადამიანისაგან შექმნა სხვა ადამიანთა მთელი მოდგმა, სხვადასხვა ერები, ტომები, რათა დასახლებულიყვნენ ისინი დედამიწაზე და ღმერთმა დაუსაზღვრაო მათ ჟამნი და საზღვარი. ხედავთ? ესე იგი, ღვთის წინასწარ განსაზღვრულობით, მისი ყოვლის შემძლეობიდან გამომდინარე, ერები და ტომები ღმერთის მიერ წინასწარ დასაზღვრულნი არიან დროით და საზღვრებით. რა საზღვრებში უნდა ეცხოვრათ? წარმოიდგინეთ? და ჩვენ ვიცით, რომ არაერთი ერი და არაერთი სახელმწიფო, არაერთი ტომი იყო, რომელთა ჟამნი, ანუ დრო დასრულდა. და ისეთი პატარა ერი, როგორი ჩვენი ერია, საქართველო, ისევ არსებობს. და ხალხს ეშინიათ, რომ 3 მილიონი რო ვართ, ვაი თუ გავხრეთო. მაშინ რა უნდა ეთქვა ერეკლე მეფეს, რომლის დროსაც 700,000 ქართველი იყო. თანაც დაღლილი მრავალაწლიანი ომებით. მე-19 საუკუნეში აკაკის დროს და ილიას დროს ძლივს მიაღწია 900,000. და მაშინ, როდესაც არავინ არ ელოდა, უღმერთობის ეპოქაში გახდა 5 მილიონი. ამიერკავკასიაში ყველაზე მრავალრიცხოვანი. შეუძლებელი კაცთაგან შესაძლებელია ღვთისამეერ. ღმერთს თავის არსენალში იმდენი უსაზღვრო შესაძლებლობა აქვს. ის ერი, რომელიც ღვთივკურთხეულია, რომელსაც როგორც ყველა ერს, ჩვენ ვიცით, სხვადასხვა ანგელოზები იცავენ, ლოცულობენ მისთვის ღვთის წინაშე და მფარველობენ, მაგალითად ძველი აღთქმის შეულიერი ებრაელი ვახსენეთ, მიქაელ მთავარანგელოზია, მათი მცველი, მფარველი და მათთვის ლოცვენი. მაგრამ ქართველი ერის მფარველია ის, ვინზე უსაზღვროდ აღმატებულია, ვინც უსაზღვროდ აღმატებულია, როგორც მიქაელ მთავარანგელოზზე, ისე გაბრიელ მთავარანგელოზზე, ქერუბიმებზე, სერაფიმებზე, ყოვლადწმინდა მარიამ ღვთისმშობელი და როგორც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი ნიკოლოზ გულაბერიძე ამბობს, ეს დიდი პიროვნება საქართველო ნეტარია და სამგზის ნეტარი, რადგან მას ყოვლადწმინდა მარიამ ღვთისმშობელი მფარველობსო და თქვენ როგორ ფიქრობთ ახლა მარიამ ღვთისმშობელი, რომელიც მლოცველია ჩვენი ერისათვის, ღმერთი, რომელსაც იმდენად უყვარს დედა ღვთისმშობელი, რომ როდესაც ის ჯვარზე გაკრული
შინაგანად და გარეგანად, სულით და სხეულით ერთიანად მოწყლულია ტკივილებით, ფიქრობს თავის დედაზე, თვითონ რომ დატოვებს დედამიწას და გავა, ასე ვთქვათ, ამ წუთისოფლიდან, ამ დროებითი წუთისოფლიდან, სადაც თავისი მისია რისთვისაც მოვიდა, აღასრულა, ფიქრობს დედაზე, როგორი იქნება მისი ცხოვრება და იოანე ღვთისმეტყველს აბარებს მას ზრუნველობისათვის. როგორ ფიქრობთ თქვენ, რომ თავისი დედის ლოცვას და შუამდგომლობას ღმერთი უგულებელყოფს? სხვათა შორის აქვე ამასთან დაკავშირებით გეტყვით, ამ თემას ჩვენ კვლავ და კვლავ დაუბრუნდებით, თუ ჩვენი ლექციები გაგრძელდება, ეს თემა განსაკუთრებით გამოიკვეთება მერე გიორგი მთაწმინდელის ცხოვრებაში, გამოიკვეთება იოანე და ექვთიმე მთაწმინდელების ცხოვრებაში, რომ საქართველოს წილხდომილია ყოვლადწმინდა მარიამ ღვთისმშობლისა და რა მისია აქვს საერთოდ საქართველოს, ჩვენ ამაზე ვისაუბრებთ. აი ბოლო ჟამის, ბოლო საუკუნეების ერთ-ერთი უდიდესი წმინდანია წმინდა ლავრენტი ჩერნიგოველი, რომლის სახელი ახლა ხშირად ისმის აი ამ მოვლენებთან დაკავშირებით, რაც უკრაინაში ხდება, უკრაინასა და რუსეთს შორის ხდება და რაც დედამიწაზე ხდება. წმინდა ლავრენტი ჩერნიგოველს გამოეცხადა წმინდა ელია წინასარმეტყველი, წმინდა ენუქი წინასარმეტყველი და წმინდა იოანე ღვთისმეტყველი, რომელიც 7 საათის განმავლობაში ესაუბრებოდა წმინდა ლავრენტი ჩერნიგოველს. და სადაც განცხადებული იქნა ლავრენტი ჩერნიგოველისათვის ის, რომ საქართველოში, ესე იგი, ეშმაკი ვერ გაიმარჯვებს, თავის ტახტს ცრუ მესია ბოლო ჟამს, ანუ ანტიქრისტე ვერ დაიდგავს, ივერია გაბწყინდება, იმიტომ რომ საქართველოს მფარველი არის მარიამ ღვთისმშობელი. ესე იგი, ეს არა მარტო წმინდა ლავრენტი ჩერნიგოველმა იცის, არა მარტო სერაფიმ საროველმა იცის, რომელმაც ანდერძად დაუტოვა თავის ერს, არასოდეს არ ეომოთ საქართველოს, წინააღმდეგ შემთხვევაში თქვენ მოგიწევთ ომი მარიამ ღვთისმშობელთან, რომელიც მფარველია ივერიისა და წინააღმდეგ შემთხვევაში რუსეთი დაირღვევა და დაიშლება იმდენ ნაწილად, რამდენი ნაწილიც რჩება გემიდან, როცა აისბერგი შეეჯახება და ნამსხვრევებად იქცევა. ასევე ნაწინასარმეტყველებია, ჩემო ძვირფასებო, რომ ილია და ენუქი წინასარმეტყველები ხო დაბრუნდებიან დედამიწაზე, დაბრუნდება იოანე მახარებელიც, რომელიც იქადაგებს კავკასიაში და გამორჩეულად საქართველოში. სიყვარულის მოციქული, რადგან საქართველოს ეკლესია და არსებობს ასეთი აზრიც საღვთისმეტყველო წრეებში, ის ეკლესია, რომელიც ქრისტეს ერთგულებას და სიყვარულს შეინარჩუნებს, მცირე ეკლესია, ფილადელფიის ეკლესია, ამაში იგულისხმება საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია, უცხოელებს აქვთ დაწერილი უზარმაზარი გამოკვლევებია არსებობს ამაზე, ქართულადაც ითარგმნა ერთ-ერთი ბერის, რომელმაც მთელი თავისი ცხოვრება მიუძღვნა ამის გამოკვლევას. ფილადელფიის ეკლესია, რა ეკლესია, ახლა ამხელა საღვთისმეტყველო ცოდნა ქონდა, მაგრამ ეს მისთვის მნიშვნელოვანი იყო სიცოცხლისეულად, ეთყობა ეს დედა ღვთისმშობლის დავალებაც იყო, გაერკვია რა იგულისხმება იმ 7 ეკლესიიდან, რაც არის აპოკალიფსში, გამოცხადების წიგნში, ფილადელფიის ეკლესიაში. მაგრამ ის რომ ჩვენ მარიამ ღვთისმშობლის წილხდომილნი ვართ, ეს რას ნიშნავს, რომ მარიამ ღვთისმშობელი არის ჩვენი დედა და ჩვენ მისი შვილები ვართ. და ჩვენი ხორციელი დედები თუ არ წირავდნენ, რა უბედურებაში არ უნდა ყოფილიყავით, განზოგადებით ვამბობ რა, ჩვენს თანამოძმეებზე, ხო? ყველა დედა უკანასკნელ ამოსუნთქვამდე ებრძვის შვილის გადარჩენისათვის. როგორ ფიქრობთ ახლა ჩვენი დიდი დედა, საერთო დედა მარიამ ღვთისმშობელი მიგვატოვებს და არიზრუნებს ჩვენზე. მაგრამ როდესაც ჩვენ ვიცით, რომ მარიამ ღვთისმშობელი ჩვენი მფარველია, ეს თითოეულ ჩვენთაგანში, როგორც ქრისტიან ადამიანში, უნდა ამძაფრებდეს
და აღრმავებდეს პასუხისგებლობის გრძნობას, რომ შენ თითოეულ ქართველს, თითოეულ მართლმადიდებელ ქრისტიანს საქართველოში და საერთოდ ქართველს, არა მარტო მართლმადიდებელ ქრისტიანს განსაკუთრებული მისია გაკისრია, იმიტომ რომ ღმერთმა შენ გამოგარჩია და თავისი დედა დაგიდგინა მფარველად. და ამ დროს აი ჩვენ ვისაუბრეთ ნიმუშად გრიგოლ ხანძთელი დაგვიდგინა ერთ-ერთ ნიმუშად და მაგალითად, ვისაც უნდა ვბაძავდეთ, რომ თუ სიჩოითანვე, ანუ ყრმობიდანვე ღვინო და ხორცი არ შეხტაო პირსა მისა, ჩვენ ხო ღმერთი ამას არ გვეუბნება, რომ არც ღვინო დალიო და არც ხორცი ჭამო, მაგრამ ამავე დროს გვირჩევს წმინდა წერილიდან, რომ ღვინის მუდმივად სმელებსა და ხორცის მთლეფავებს შორის ნუ დაჯდებიო. და მე ხო ადრე გაგაფრთხილე თუ ერთ-ერთ ადგილას წერია პავლე მოციქული ამბობს, რომ არ შეერიოთო მათ, ვინც მემთვრალენი არიან, რადგან მემთვრალენი, ანუ ვინც მუდმივად სვავენ და მათი ცხოვრების წესია, ცათა სასუფეველს ვერ დაიმკვიდრებენო. და ეს მემთვრალენი ვისგვერდით არის დასახელებული? პარავები, მხდალნი, მამათმავალნი, დედათმავალნი. აი ესეთი დიდი ცოდვა ამ თვალსაზრისით და ესაა წინასწარმეტყველის პირით ამბობს უფალი ამავე დროს, რომ ვაი მათ ვინც დილიდანვე ეძებენ დასალევს და ვინც გვიანობამდე ღვინით ხურდებიანო. ვაი გმირებს სმაში და ვაი ვაშკაძებს, ვაი არის გორე იმ აუბედურება ექნებათ ამ ადამიანებს, ვინც ესე იგი ღვინის დასალევად დადიან და ეძებენ ესე იგი აი მემთვრალეობის მდგომარეობაში მყოფნა შეიგულისხმება არა მარტო მაშინ არ იყო ეს ასეთი გავრცელებული ასე ვთქვათ იგულისხმება გაბრუებისა და თრობის ყველანაირი საშუალება. იგულისხმება ნარკოტიკები, იგულისხმება ეს სხვადასხვა მოსაწევის საშუალებები, რაც აბრუებს ადამიანს, გენეტიკურ დონეზე ანადგურებს, სულიერებას აკარგვინებს, ღმერთს ავიწყებინებს, რაც კი არსებობს. ფაქტობრივად დღეს მთელს დედამიწაზე მიმდინარეობს ნარკოტიკული რევოლუცია. ერთ-ერთი წმინდა მამა წერდა, ამდენიმე წლის წინ წავიკითხე, რომ რადგან ნარკოტიკული გადატრიალება ხდება მთელს დედამიწაზე, ანუ ნარკოტიკული რევოლუცია, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ ეშმაკმა იცის რა, რომ მისი ბოლო ჟამია, თავისი ყველაზე საშინელი იარაღი ნარკოტიკები გამოიტანა სამზეულზე. ნარკოტიკებთან ერთად მიუმატოთ ჩვენ კაზინოები. ესე იგი, კაზინო, ნარკოტიკები და ეს სხვადასხვა გამაბრუებელი მოსაწევი საშუალებები. რა თქმა უნდა, ამ ცხოვრების წესით ჩვენ სათასასუფეველში ვერ რჩება და ივერია ვერ გამწყინდება. ასეთ ადამიანებში, ვინც ამ ცოდვაში დარჩებიან. მაგრამ ივერია გამწყინდება მათში, ვისაც უნდათ, რომ ივერია გამწყინდეს მათ გულებში. ივერია გამწყინდება რას ნიშნავს? იმას არ ნიშნავს, რომ შვეიცარიაზე, ამ ფინეთზე მაღალი სოციალურ-ეკონომიურ მდგომარეობას მივახცევთ. ივერიის გამწყინება ნიშნავს იმას, რაც ერთხელ უკვე მოგახსენებთ, რომ შენში გამწყინდება სიმართლის მზე, ანუ ქრისტე. ანუ შენი სულიერი გონებრივი ცხოვრების და ყოფითი ცხოვრების ცენტრი გახდება იესო ქრისტე. შენ ყველაფერში დაუჯერებ ქრისტეს, ისევე როგორც ქრისტე ჯვარცმამდე და ჯვრიან სიკვდილამდე მუდმივად მორჩილებაში იყო ზეციური მამის ნებისა. და ღმერთს არასოდეს არ ნებავს ჩვენთვის რაიმე საწინააღმდეგო. ამიტომ ღმერთს ნებავს რა, რომ ჩვენ მის მორჩილებაში ვიყოთ, ჩვენი ნებიდან გამომდინარე უნდა ვიყოთ ღვთისადმი მორჩილებაში, აი როგორც ეს დიდი წმინდანები იყვნენ და როდესაც გრიგოლ ხანძთელის ცხოვრებას კითხულობ, ისეთი შეგრძნება გიჩნდება, რომ იმ დროინდელ საქართველოში ამ დიდმა ადამიანებმა, უდიდესმა წმინდანებმა, ნათობებმა ამ წუთი სოფელში ქართველი ერისა, რომელთა მიერ ნათელი ეფინებოდა სრულიად საქართველოს მათში ჭეშმარიტად გამწყინდა ღმერთი თითოეულ მათგანში და აღასრულეს მათ ღვთის დავალება პავლე მოციქულის პირით გამოთქმული, რომ
არასოდეს დაგავიწყდეთ, რომ თქვენ ხართ მნათობები აი ამ წუთისობაში და თუ თქვენ როგორც მნათობებმა, ანუ ქრისტიანებმა არ გაანათეთ, მაშინ საშინელი წვდეადი და სიმნელე დასადგურდება დედამიწაზე და ერთ-ერთ ადგილას გრიგოლ ხანძთელს და სხვა წმინდანებს სანთელი ეწოდებათ. მათ და ჭეშმარიტად ყოველი ქრისტიანი უნდა იყოს ის სანთელი, რომელიც მუდმივად იწვის და ისიანათებს. სხვათა შორის თვითონ სანთელიც ეს ხატია იესო ქრისტესი, რომელიც ანათებს მაშინ, როცა იწვის. შენ თუ ღვთისა და ერისადმი, ღვთისა და ადამიანებისადმი მსახურებაში არ დაიწვი, როგორ გაანათებ? მაგრამ ჩვენ უნდა გვწამდეს, რომ რა რაოდენობის ადამიანებიც არ უნდა იყვნენ, ვინც ქრისტესა და მისი ეკლესიის მოწინააღმდეგენი არიან სიტყვით თუ საქმით, თუ ქცევით, ეკლესიაზე ძლიერები ვერასოდეს ვერ იქნებიან. იმიტომ რომ უფალმა ჩვენთან უგეშად დაგვიტოვა სიტყვები. ნუ გეშინია მცირე სამწყსო, მე შენთან ვიქნები. და ღმერთი თუ მცირე სამწყსოსთან იქნება, ღმერთზე ძლიერი არავინ არ არის და ღმერთთან ერთად, რა თქმა უნდა, ყველა ადამიანი ძლიერია. აი რამდენიმე ადამიანმა როგორ აღორძინეს საქართველოს წარმოიდგინეთ. რა საქართველოს შექმნას, რა საქართველოს ჩაუვალეს საფუძველი. თუ ღმერთი წინასწარ დასაზღვრავს საზღვრებს და დროს, შენ როცა აი ამ დროში იბადები, რაც შენზე არ არის ხო დამოკიდებული. იბადები იმ ოჯახში, სადაც დაბადება შენზე არ იყო დამოკიდებული. იბადები იმ ქვეყანაში, სადაც დაბადება შენზე არ იყო დამოკიდებული. იბადები იმ ენის მატარებლად, რომელ ენაზეც იმ ოჯახში ლაპარაკობენ. ეს იმას ნიშნავს, რომ ოჯახი, სამშობლო, ენა ღვთისკურთხეულია. და ადამიანი, რომელიც რომელიმე თაგანზე იტყვის უარს, ის უარს ამბობს ღვთისკურთხევაზე და ღვთისკურთხევის გარეშე რჩება. ეხლა პავლე მოციქული როცა ამბობს, რომ ერთი სისხლისაგან, ანუ იგულისხმება ადამიანისაგან შექმნა ტომნი და ერნი, ენანი და დაასახლა თელს დედამიწაზე, რისთვის დაასახლა? მერე წერს საოცარ რამეს, რათა ეძიონ ღმერთი. აი ეს არის მნიშვნელოვანი. გამომდინარე აქედან, მე რომ დავიბადე აი ამ ეპოქაში, დავიბადე ჩემს ოჯახში, სადაც დავიბადე, გავჩდი ჩემს ტკბილ და ტანჯულ სამშობლოში, სადაც გავჩდი და ქართულ ენაზე რომ ავმეტყველდი, ეს ყველა მომენტი არის ჩემთვის ოპტიმალური და ყველაზე ხელსაკრელი და საუკეთესო შესაძლებლობა იმისათვის, რომ მე ვეძიო ღმერთი და ვიპოვო იგი და მივემსგავსო ღმერთს, ანუ მოხდეს ჩემი გამხდობა. აქედან გამომდინარე, ნებისმიერი ადამიანის ახალგაზრდა იქნება საშუალო თაობის თუ უფროსი თაობის, რომელიც უარს ამბობს თავის სამშობლოზე, უარს ამბობს თავის მშობლიურ ენაზე, უარს ამბობს იმ ოჯახზე, სადაც ის დაიბადა. ახალგაზრდები შემხედრიან თავის მამას და დედას განეკითხავენ ხოლმე, რომ აი ღარიბ ოჯახში გაჩნდა, ან დედმამას ისეთი განათლება არ აქვს მიღებული, როგორც ხვებს, იმდენი ფული არ აქვს, როგორც ხვებს. და უარს ამბობენ თავიანთ მშობლებზე. არაფრად მიაჩნიათ, არაფრად აგდებენ ასეთი ადამიანები შეგნებულად თუ შეუგნებლად უცხადებენ ომს. და ღმერთთან ომი ჯერ არავის არ მოუგია და რატო გონიათ ამ ადამიანებს, რომ ღმერთთან ომში ისინი გამარჯვებულები გამოვლენ. აქედან გამომდინარე, ენა რაც მნიშვნელოვნად მიაჩნდათ იმ დროისათვის და აქ არაერთ გზის არის ხაზგასმული, რამდენად მნიშვნელოვანია, ქართლად ფრიადი ქვეყანა აღირაცხები, სადაც ჯამის წირვა ლოცვა ქართულ ენაზე ტარდება, არა ბერძნულ ენაზე, არა რომელიმე სხვა ენაზე, არამედ სწორედ ქართულ ენაზე და ეს არის მნიშვნელოვანი და რომ ჯერ ქართულ ენაზე ასწავლიდნენ და მხოლოდ შემდგომ ამისა, აი როცა ამდენი რამ შეისწავლა, წარმოიდგინეთ უკვე რამ დიდარი მეტყველება ქონდა, ხო ქართული ენის ძირებს და საფუძვლებსაც იცნობდა და მისი მეტყველება იყო საოცარი გრიგოლ ხანძთელისა, ხოლო ამის შემდეგ შეასწავლეს
მას მრავალი ენა და ის საფრთხისმეტყველო სასულიერო ლიტერატურა, რომლებიც ამ ენაზე არსებობდა. და ჩვენთან რა ხდება? ჩასახული არის, ჩაისახება თუ არა ესმის ინგლისური მუსიკა. თუ დედები, მამები ყურში სასმენები და მხოლოდ ინგლისურ ენოვან მუსიკას ისმენენ. ან იტალიური მუსიკა, ან ფრანგული მუსიკა, შეიძლება გამონაკლისები ხდება. ქართულს არ ისმენენ, ინგლისურ ენოვანი მუსიკა. ესე იგი, ყველაფერი ინგლისურ ენოვანი. საბავშვო ბაღებიც კი არსებობს ინგლისურ ენოვანი. აი ევროპაში მაგალითად ჩვენ ხო მივდივართ ევროპისკენ. ევროპაში არ არსებობს არა იმ ენოვანი, რომელ სახელმწიფოში ცხოვრობენ ადამიანები, არა თუ საბავშვო ბაღი, არამედ სკოლა. და ჩვენთან ბავშვობიდანვე ავიწყებენ ქართულ ენას. ოჯახშიც ალბათ თუნდაც ქართულად საუბრობდნენ, ხანგრძლივი არ არის მათი კონტაქტი, იმიტომ რომ გახანგრძლივებული სკოლებია, 6 საათზე მთავრდება, დილით გადიან ბავშვები 8 საათზე, მოდიან 6 საათზე, მშობლები მოდიან ცალკე თავის ოთახებში იკეტებიან, შვილები ცალკე არიან, ფაქტობრივად სულიერი ურთიერთობა არ აქვს და არც ენობრივი კომუნიკაცია არ აქვს. და ბავშვმა საიდან უნდა ისწავლოს ქართული ენა, გარეთ რო გადის, ქართული ენა არ ესმის, იმიტომ ყურში აქვს სასმენები. ყოველ შემთხვევაში მე თბილისში რომ დავდივარ, ყურცასმენები დადიან და ყველა ისმენს მუსიკას. აი მიკროავტობუსით რომ ჩამოდივარ, მივდივარ სამარშრუტო ტაქსებში ხო ინგლისურენოვანი მუსიკა ისმის. ვისაც ყურცასმენები აქვს, ზოგს იმდენად ხმამაღლა აქვს, ისმის სხვადასხვა მუსიკა და ესე იგი მუსიკალურ კაკაფონიაში მგზავრობ, რომ ფაქტიურად ახედან იქით, იქიდან ახეთ. ჩვენ რა თქმა უნდა ვაფასებთ ყველანაირ უცხო ენას, პატივს მივაგებთ და პატივს ვცემთ მათ, მაგრამ ისე როგორც ჩვენი წინაპრები აკეთებდნენ, ჯერ უნდა ვისწავლოთ მშობლიური ენა და ეს უბრალოდ ენა კი არ არის, ეს არის დედა ენა. შემთხვევით არ არის გოგებაშვილმა რომ მას უწოდა დედა ენა უწოდა მას და შემთხვევით არ არის რომ დიდი გერმანელი ენათმეცნიერი, ყველაზე დიდი ენათმეცნიერი ვინც არის ჰუმბოლტი ამბობდა რომ ენა არის ერის სული არის ენა. და როცა დამპყრობლები შემოდიოდნენ, ერთ-ერთი უპირველესი რაც უნდა გაენადგურებინათ, მოესპოთ, რის მიმართაც ეროვნული ექსპანსია უნდა მოეხდინათ, ეს იყო ჩვენი მშობლიური ენა. იმიტომ რომ ეს ერის სული და ენა და მსოფლმხედველობა, ენა არისო მსოფლმხედველობა, არის ურთიერთგანმოყოფელი ერთმანეთისაგან. და ადამიანი რომელიც მუდმივად ინგლისურ ენოვან ტექსტებს ისმენს, წერილობით კითხულობს, მუსიკას ისმენს, ის ეუფლება იმ მსოფლმხედველობას, მსოფლმხედვას, რომელიც მსოფლმხედვაც ჰქონდა იმ ხალხს, რომელიც ამ ენას ქმნიდა, უცხო ენას. და შენ როდესაც უკვე ამ ენაზე აზროვნებ და ეს ენა შენთვის ორგანული და შინაგანი ხდება, შენ უკვე მატარებელი ხდები იმ ხალხის მსოფლმხედველობის. და იმ ხალხის მსოფლმხედველობისთვის, რომლებიც მართლმადიდებელნი არ არიან, როგორი ლამაზიც არ უნდა იყოს ის ენა, იმ ენის სარკმლიდან რო უყურებ შენს ქართულ სამყაროს, ის უკვე უცხო ხდება შენთვის. აი მაგალითად ის კულტურა, რომელიც შექმნეს ქართველმა ქრისტიანებმა, ხო, ის უკვე უცხოა შენთვის. იმიტომ რომ ეს სხვა მსოფლმხედველობის ხალხი იყო, ის სხვა მსოფლმხედველობის ხალხია. ჩემო ძვირფასე. ეს დიდი ენათმეცნიერი გურამ რამიშვილი, რომელსაც საოცარი წიგნი აქვს, დედაენის თეორია. და მეორე წიგნი აქვს დიდებული ენის ენერგეტიკული საფუძვლები. ეს გურამ რამიშვილი, რომელმაც მე ერთხელ თქვი ეს პირად საუბარში თუ არ ვცდები, რომ საბჭოურ პერიოდში, რაც დაუჯერებელი და წარმოუდგენელიც კი იყო, ყველაზე დიდ ენათმეცნიერზე, ვინც კი მსოფლიოში არსებობს და ვისაც კანტიც კი ეკითხებოდა რჩევებს ენის პრობლემებთან დაკავშირებით, ეს გურამ რამიშვილი პროფესორი იცავს გერმანიის ფედერაციულ რესპუბლიკაში სადოქტორო დისერტაციას გერმანულ ენაზე. და სხვა ენებიც იცოდა. ესე იგი, ამ კაცმა იცოდა ხო ენის ფასი. გურამ რამიშვილის. ეს გურამ რამიშვილი დედაენის თეორიაში გვეუბნება, რომ დაიღუპება საქართველო
თუ ბავშვობიდანვე შეასწავლით უცხო ენას და არა მშობლიურ ენას, ანუ დედა ენას. უცხოურ სკოლებში ყველა ევროპული ქვეყანა მოვლილი მაქვს, მე 9-10 წლის ასაკამდე უცხო ენას არ ასწავლია. ან არის შემთხვევები, როცა აი მესამე კლასის შემდეგ ასწავლია. ნუ ფაქტობრივად იგივე წლებია, ხო? 8-9 წელი გააჩნია, როდის შეიყვანენ სკოლაში. და მხოლოდ ამის შემდეგ, როდესაც მისი სული, სხეული გონება გაიჟღინთება ამ დედაენის ფენომენით და გრძნობს უკვე საფუძვლებს ამ ენისას, მე უკვე მისთვის, რადგან მყარად დგას იგი დედაენაზე, უკვე არანაირ საფრთხეს არ წარმოადგენს, რომ მან შეისწავლოს უცხო ენები. აი ჩვენ ვისაუბრეთ ნიკომარის შესახებ, ხო? როდესაც გრიგოლ ხანძთელის შესახებ დავიწყეთ საუბარი, არსებობს აზრი, რომ 84 ენა იცოდა. სანამ ერთ სოფელში შევიდოდა, თუ იმ ენის უცოდინარი იყო, მეორე სოფლის ბოლომდე სანამ გავიდოდა, ის ენა უკვე იცოდა. და ნიკომარი სულ ამას წერს, რომ ჯერ უნდა დედაენა ვისწავლოთ. მშობლიური ენა და მხოლოდ ამის შემდეგ შეიძლება უცხო ენის დაუფლება. გამომდინარე აქედან ეს არის უდიდესი ძალადობა ბავშვების, შვილებისა და შვილიშვილების სულზე, როდესაც შვილი ასაკიდან უკვე მუდმივად განუწყვეტლივ ყოველდღიურად ასწავლიან უცხო ენას, მაშინ როდესაც მას საერთოდ არ იცის ქართული ენა. ჯერ დედაენა ასეთია, დიდი ენათმეცნიერების, დიდი ფილოსოფოსების და დიდი ღვთისმეტყველების აზრი და მხოლოდ ამის შემდეგ ვასწავლოთ უცხო ენა რამდენიმე. აი მაგალითად ჩემი შვილიშვილი რამდენიმე უცხო ენას სწავლობს, მაგრამ ქართული ენა იცოდა ჯერ კარგად და საშიში აღარ არის. მერე უკვე უცხო ენის შესწავლა. და შემთხვევითი არ გახლავთ ის ფაქტი, რომ თანამედროვე ჩვენს ბავშვებს მეტყველება აქვთ გარღვეული. ლოგოპედებს მიმართავენ ხშირად. ექიმებთან დახავთ თავიანთი ბავშვები. და ვინც პედაგოგები ბრძანდებით, ისინი დამერწმუნებით, რომ ქართულ ენაზე წერა უდიდეს პრობლემად იქცა მათთვის. და ვინც ბავშვობიდანვე ეუფლებიან ჯერ უცხო ენას და სხვათა შორის ასწავლიან ქართულ ენას, მათი აზროვნება, როგორც მეცნიერებმა დაადგინეს, ისეთი ოპერატიული არ არის, როგორც იმ ბავშვების, რომლებიც ჯერ ქართულ ენას სწავლობენ. ევროპაში როგორ არის, თქვენ წარმოიდგინეთ, როდესაც იქ ადამიანი ჩადის, აი მაგალითად შვეიცარიაში. შვეიცარიის რომელიღაც ოლქში, სადაც რაღაც დიალექტზე საუბრობენ, იქ ჩასულ ადამიანს, ვინც უნდა დასაქმდეს და იმუშაოს, სთხოვენ თქვენივე ინტერესებიდან გამომდინარეო, თქვენ უნდა ეს დიალექტი შეისწავლოთ. ხედავთ, რა ხდება. იმიტომ რომ ეს გაგიადვილებს ეხლა ვამთავრებთ ხალბატონო მარიკა, გაგიადვილებთ ეს ურთიერთობას თქვენ აუცილებლად იმ ადამიანებთან ურთიერთობას, რომლებიც აქ მკვიდრობენ და არა მარტო კომუნიკაციის თვალსაზრისით იქნება ეს თქვენთვის მნიშვნელოვანი, იგივე რაღაც დეტალებს რო ამზადებს ხარხანაში, შეიძლება შენ თუ ეს დიალექტი არ იცი კარგად, შენ არასწორად გაიგო და არასწორად დაამზადო ის დეტალი. აი ამ უწვრილმანეს ნიუანსებამდეც კი აქვთ მათ გათვალისწინებული, რამდენად მნიშვნელოვანია დედაენის ცოდნა. ეს იცოდა ფარნაოზმა, რომელმაც დიდი რეფორმები ჩაატარა თავის დროზე, მან იცოდა რას ნიშნავდა მწიგნობრობა ქართული, ეს იცოდა წმინდა გრიგოლ ხანძთელმა, გიორგი მერჩულემ და იმ წმინდა მამებმა, რომლებიც მოღვაწეობდნენ, რომ ქართლად ფრიადი ქვეყანაა აღირაცხების, სადაც წირვალოცვა, ღვთისმსახურება ქართულ ენაზე აღესრულება და ეს ყველაფერი მოკლედ ჩამოაყალიბა წმინდა ილია მართალმა იმ ფორმულაში, რომელიც ყველა ჭეშმარიტ ქართველს გულის პირველივე გვერდზე უწერია მამული ენა და სარწმუნოება.